Sărăm și de obicei, este ramis tavaria, meginatia guxadzevar. Sazarali terakti prahaši, tertmet imokulida, odstad zemet i dașave boli. Dacă ulebidenți Hrist Gomare, obadzani am zimia. Ahalgazrda mama kaci, Carlis Universitet, și șeici, da șola, da itro. Șobi sarda de gebam de ramdeni medrit adre, man rumlis, ahalgazrda mama kaci, man rumlis, sahali de guari, caura, David Kozaki, asis hliani terakti muatro. Ce gadece mi suelo bisas, veți să bit meti detalii gavar cu eu, tam temaze, cakatolos mukala kebișe sahab amdrom de informația arăsese băbții mei de viconietrom, dar cei lepse de dașave bulept șori, să se tebi aric nebian, sunt să tăhanși că prahidan ciautaut, pida pireteși, jurnalist obali clicadzez, adio tavi se plebis corespondența, veți să bitom izgan nu prometi gavar cu eu. Asta vă dăm dulga dat se mașinul da vi s-au brot, bidina Ivanișului strudap ire baze, rode sa țorite schamet, sau si sakartolos, mukala kebs, Germania și epatije bodada, samușaus polnas, ik pirde boda. Am spus, isa Kitsebdaro, Helisupleba, Mula Parakebe, Sadar Moebda, Germania, Stauro Bastan. Însă, Sinam Dulesi, Ola Perisul, Shragvara, Dmohta, Adamian Ebma, Aksakutari, Sadar Moebda, Gagides, Deda Budiana, Dai Bargnenda, Europa și Stilobnen, Tavșe, Saprizde, Samușa, Ospovna, Rum Ahali și Tahmevat, Amoeziat. Și ne-am gândit să facem ministr, Sadar, Germania, Shares, Shoris. Sakatolo, Usapto, Kogana, da, am tot misi Mokala Kebi, Samușa, Bloși, unde da Brunden. Da, Hla, Tavșe, Saprizde, Mazieblebi, Deportații, Ahali, Tavres, Молодин шиарият. Германული медиа კი წერს, რომ ისევე როგორც ბალკანურ ქვეყნებში, საქართველოს თავრობასთანაც იყო შეთანხმება, შეთავაზება, რომ ლეგალური სამუშაო ადგილები უნდა ქონოდათ საქართველოდან ჩასულებს. თუმცა ეს შეთანხმება ქართული მხარის უარის გამო ჩაიშალა. რა მდგომარეობაში არიან ახლა საქართველოს მოქალაქეები, ამის შესახებ გვექნება ასევე რამდენიმე ჩართვა. სტუდიაში კი ჩვენი პირველი სტუმარი იქნება ნატალია საბანაძე, საქართველოს ყოფილი ელჩი ევროკავშირში, ჩეთემ ჰაუსის უფროსი მკვლევარი, მასთან განვიხილავთ ახალ რეალობას, ევროკავშირის მიგრაციის პოლიტიკას, კანდიდატის სტატუსის შემდეგ, ჩვენ საშინაო დავალებებს. ასევე სტუდიაში სტუმრად გვეყოლება ლაზარე გრიგორიადისის დედა, ლაზარე, რომელიც ევროპული და ანტირუსული აქციების სიმბოლოდ იქცა, რეჟიმის მიერ ციხისთვის განწირული ახალგაზრდა, რომელსაც ამ დრომდე განაჩენი გამოტანილი არ აქვს. Da, გადაცემის ბოლოს აუცილებლად შევეხებით უკრაინას. Ევროპული და ამერიკული დახმარება იგვიანებს რა მდგომარეობაში ახლა ორწლიანი სასტიკი ომის პირობებში ქვეყანა. Მით უმეტეს რომ ენტონი ბლინკენმა გუშინდელ პრესკონფერენციაზე თქვა რომ უკრაინას იგივე მოცულობის დახმარება ვეღარ ექნება. Თუმცა ამერიკა მის გვერდით რჩება ზამთარში, გაზაფხულზე და ზაფხულში. Ამ თემაზე ვისაუბრებთ და ასევე შევეხებით Newsweek-ის მიერ გამოქვეყნებულ სკანდალს რომ ახალი რესპუბლიკელი სპიკერი არჩევნო კამპანიაში რუსული დონაცია, რუსული ფული გამოჩნდა და ხომარხსნის ეს ერთგვარად მაიკ ჯონსონის პოზიციას, რომ მან უკვე რამდენჯერმე დაბლოკა ამერიკის კონგრესის დახმარება უკრაინის მიმართ. Ასე რომ ძალიან საინტერესო თემები გვაქვს წინ, მრავალფეროვანი სტუმრებით. Ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები იქნებიან თამთა კალანდაძე, ლაზარე გრიგორიადისის დედა, ზურაბ ბატიაშვილი, ანალიტიკოსი გიორგი ლოლაძე, რეალ პოლიტიკას მკვლევარი ალექსანდრე ზიბზიბაძე, ფრანკლინ კლუბის დამფუძნებელი, ასევე გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ესმა ქავთარაძე, გიგი ხაჭაპურიძე ჩაგვერთვებიან ემიგრანტები და ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ ევროპულ ქვეყნებში წასვლას იმისთვის, რომ იქ სამუშაო ეპოვათ. Და როგორც უკვე გითხარით, გადაცემა უნდა დავიწყოთ პრაღის ტრაგედიით. Ძალიან სამწუხარო და მძიმე ამბავი მოხდა ჩეხეთის დედაქალაქში. Თვარცდები უკვე კობალი კლიკაძე მზად არის, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, რომ უპასუხოს ჩვენს შეკითხვებს. კობა, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Საღამშვიდობის, გამარჯობა მათ. კობა, პირველ რიგში როგორ ახართ, რა იცით ამ ტერაქტის შესახებ, თქვენ სად იყავით და რა შეგიძლიათ მოგვიყვეთ? Მე ეხლაც რადიო თავისუფლებაში ვიმყოფები, თქვენთვის სტუდიაში გამოვედი, ჩემს კოლეგებთან ერთად მუშაობდი, ახალ ამბებზე მუშაობთ, ეს ახალი ამბის სექციას უძღვები. Როდესაც ეს ცნობა, როგორც ვთქვენ, ესე დაგვეცა თავზე, თავზარდამცემი ცნობა. დიახ, შოკის მომრელი ამბავი. დიახ, თავზე რაღაც ვერ საკუთარ ყურებსაც და თვალებსაც ვერ დაუჯერებთ, იმიტომ რომ იმდენად დაცული ქალაქია, იმდენად მშვიდობის მოყვარე ქალაქია, იმდენად უხიფათო ქალაქია. Პრაღა იმდენად ლამაზია ეხლა აი ამ საშობაო დღეებში, რომ აი ესეთ რამეს მით უმეტეს ამ ადგილას გულის გულში პრაღის ძალიან ძნელად თუ წარმოვიდგენით, მაგრამ ფაქტი ასეთია, რომ 25 ადამიანი
არის დაღუპული 24 არის დაჭრილი ისინი სამედიცინო გამოკვლევის ქვეშ იმყოფებიან ცნობილია თავდამსხმელის ვინაობაც 24 წლის სტუდენტი ამავე კარლოსის უნივერსიტეტის ფილოსოფიის ფაკულტეტიდან არის სადაც მოხდა ეს შემზარავი ტრაგედია სადაც მან ოპტიკურ სამიზნეან იარაღით დაიწყო სწავლა ისოდა როგორც შენობის შიგნით მე შენობის სახურავიდან ისოდა ვიდეო კადრებში ჩანს შეხურათ რომ იძახის რომ აი დაგხოცავთ ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ანდრეის საუკუპმა ჩეხეთის რადიო ჟურნალისტი ეს ძალიან ცნობილი თქვა რომ ის პირდაპირ ამას ამბობდა რომ მე мама მოუკალი და ახლა თქვენ დაგხოცავთ პოლიციის უფროსი ჩეხეთის პოლიციის უფროსი მარტინ ვონდრაშეკი გამოვიდა ცოტა ხნის წინ დაახლოებით ყველა 9 საათში ატარებს პრესკონფერენცია ჟურნალისტებისათვის რადგან ძალიან დიდია ასე ვთქვათ ცნობის დაბელი ინტერესი მან თქვა რომ თავდამსხმელი რომელიც დაიღუპა ერთი ვერსიით პოლიციელებმა მოკლეს მეორე ვერსიით გადმოვარდა თავი მოიკლა ჩამოვიდა სოფელ გოსტუნიდან იმისთვის რომ სავარაუდოდ წინასწარ ინფორმაციით მოეკლა თავი და მანამდე და ის დაადასტურა ჩეხეთის პოლიციის ხელმძღვანელმა მარტინ ვონდრაშეკმა მან სიცოცხლის გამოასალმა საკუთარი მამა. ანუ ჯერ მამა მოკლა, შემდეგ მოკლა დახოცა სტუდენტები და ამის შემდეგ ან თავი მოიკლა, ან მოკლეს, ხომ? და რა შეიძლებოდა ყოფილიყო ამის მიზეზი? ეს ოჯახური უკმაყოფილება, რამე ფსიქოლოგიური პრობლემები და თურცელდება კობა ინფორმაცია მისის მეგობრების ან სტუდენტების მხრიდან, ის ხომ სწავლობდა ამ უნივერსიტეტში და ნაცნობ მეგობრები როგორ ახასიათებენ მას? იცი ვერსიებთან დაკავშირებით, მოტივებთან დაკავშირებით ჩეხეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა ვიტრაკუშანმა თქვა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვერცერთ ვერსიას ბოლომდე ვერ გამოვრიცხავთ, მაგრამ უკვე არსებული ინფორმაციით არ არის მინიშნებაც კი იმაზე, რომ ეს ამ აქტს ამ საქციელს ამ სროლას ჰქონდა რაიმე კავშირი საერთაშორისო ტერორიზმთან. პოლიცია ეხლა, აი ბოლო ინფორმაცია ესე რომ პოლიცია რჩება კალის უნივერსიტეტის ფილოსოფიის ფაკულტეტზე, რათა ძირისირობამდე შეისწავლონ შენობა, ხო არ დატოვა ამ თავდამსხმელმა რაიმე ასაფეთქებელი მოწყობილობა. ეს აუცილებელი ზომაა იმისათვის, რათა ბოლომდე გამოირიცხოს რაიმე განვითარება არასასურველი ამ ტრაგედიისა. და კიდევ აი სუბოლო ინფორმაცია ხა ჩეხურ არს უყურები ჩ24-ს ჩეხეთის პრეზიდენტმა პეტ პაველმა შეწყვიტა ოფიციალური ვიზიტი პარიზში და მოემგზავრება პრაღაში და ცოტა ხანში ალბათ გააკეთებს ოფიციალურ განცხადებას, აი ძალიან საინტერესო იქნება თუ რა სიტყვის ჩეხეთის პრეზიდენტი ამ თავდასხმასთან დაკავშირებით. კობა, საქართველოში ასეთი ინფორმაციაც გავრცელდა, რომ შესაძლებელია ამ თავდამსხმელს კავშირი ქონოდა ტერორისტულ ორგანიზაციებთან, ჰამასის სახელმაც გაიჟღერა. თუ არის ასეთი ვერსია სოფლიო მედიაში ან თქვენ რა იცით ამის შესახებ? ნაცია, მე მგონი სოფლიო მედიაში რა გიცხათ, მაგრამ მე მგონი ქართველებმა ყველას ვაჯობეთ ამ ინფორმაციის გამოტანაში, იმიტომ რომ მე ყველა მერეკავს საქართველოსთან და მეკითხება, რომ აი თქვენ თავრცელდება და ხო არაფერი იცით და მე კიდე ვეუბნები, რომ მე პრაღაში ვარ და აქედან ხოლმე შემიძლია გითხრა, რაც აქ ვრცელდება. ასე რომ კიდე ერთხელ ან რამე კავშირი სხვა ტერორისტულ ორგანიზაციასთან, რამე ასეთი ხომ არ ითქვა, მაინც და მაინც ამას თუ არ ვიტყვით. იცი რა, სოციალური ქსერები, ნათია თქვენ კარგად იცით, ახლა რამდენი ხანია ძალიან გამოსტილი ჟურნალისტი ბრძანდები, სოციალური ქსელი არის ინფორმაციის გადატანის შეუძლებელი საშუალება და როდესაც იქ რაღაცა ითქმება, თავისთავად ცხადია. დიახ, ტელეგრამ არხებზე იყო ეს ცნობა. დიახ, ასე იყო. და ამ შეკითხვას უსვამენ და უსვამენ ჩეხი ჟურნალისტებიც. ახლა იან პალახის მოედანზე შინაგან საქმეთა მინისტრი და პოლიციის უფროს, მაგრამ ჯერჯერობით მათი პასუხი არის ისაც უკვე გითხარით, რომ არ იკვეთება პირდაპირ ან რაიმე კავშირი საერთაშორისო ტერორიზმთან. აი ასეთია ოფიციალური ვერსია. თორე არაოფიციალური ვერსია მეც გამიგია და მათ შორის არაქართული სოციალური ქსელებიდან. აჰა, გასაგებია და საქართველოს მოქალაქეებზე საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ საბედნიეროდ დაშავებულებს და მით უმეტეს კიდე საბედნიეროდ გარდაცვლილებს შორის ჯერჯერობით ამ ტიპის ცნობები არ არსებობს. თქვენ ხო არ გაქვთ რამე ახალი? ეს დაახლოებით 1 საათის წინანდელი ცნობაა. რამე ახალი არ მოხდა საბედნიეროდ, მე მგონი არ არიან საქართველოს
მოქალაქეები, ქართველი სტუდენტები, რადგან თვითონ კარლის უნივერსიტეტი, რომელიც უძველესია ევროპაში, ალბათ ყოველ შემთხვევაში ევროპის ამ ნაწილში, რამდენიმე განშტოებისგან შედგება მას. Sociologiul, filosofia, facultatea, uzuelele și nobașie, magram, i-a ahlom de varda, moșore, bita, tram de nume, facultatea, acta, cartelii studente, vim bravo la tarien, ahlom bravo la perget, putea să zice, leba, asobitarari, marșeleba, atobitifos, aseru, raimeru, copilul, cu ce ne s-a adus, mi-a spirat, dați-mi ce odine bude, magat, mi-a stimat, mi-a zis, scamu, natiero, ce mi-a spus, ai mace. Მაქშენობაში ლელა ქართულ ენას კითხულობს და დღეს უნდა ქონოდა ლექცია სხვათაშორის ორი საათის შემდეგ, როდესაც ეს ამაზენი რამე მოხდა და აუცილებლად გვეცოდინებოდა ან ლელასგან ან მაია დარჩიასგან, რომელიც ქართულ კულტურას კითხულობს და აუცილებლად გავიგებდეთ ამ ყველაფერს. გილოცავთ, რომ ლელა უსაფრთხოდ არის და საპეტნიეროდ ტერორისტის მიერ მოწყობილ სასაკლაოს ის აცდა. და კობა იმის გამო, რომ ახლოვდებოდა საშობაო არდადეგები, ალბათ იმედ ვიქონიათ, რომ სტუდენტები არ იყვნენ იმდენი და ყოველ შემთხვევაში ძიმე ცნობებს გარდაცვალების შესახებ და გარდაცვლილთა რიცხვის გაზრდის შესახებ არ მოვისმენთ. თუმცა ჩვენ გვქონდა ინფორმაცია, რომ 9 მათგანი ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო კრიტიკული. იმედი ვიქონიოთ, ნათია, რომ ეს ასე იქნება და 15-ით ამოიწურება ეს ტრაგედია, რომლის კავშირიც ჩეხეთს, მე მგონი, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აღარ ახსოვს. Ძალიან მძიმე ამბავია, ნამდვილად საზარელი ტერაქტი და მკვლელობა, რომელმაც მთელი მსოფლიო შეძრა და რა თქმა უნდა ჩვენც. კობა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და ცნობების ბოლო ინფორმაციის მოწოდებისთვის. კობა ლიკლიკაძე, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, გვერდებოდა პრაღიდან და მართლაც ყველაზე სანდო წყარო ამ ეტაპზე რადიო თავისუფლება, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული მედია. და კობა ლიკლიკაძე, ძალიან დიდი ხნის და გამოცდილი ჟურნალისტი, გვიზიარებდა ბოლო ცნობებს პრაღიდან და სამწუხაროდ ბოლო ცნობებით უკვე მსხვერპლი არის გაზრდილი და 15-ია გარდაცვლილი, 24 კი დაშავებული მას შემდეგ, რაც 24 წლის მამაკაცმა კარლის უნივერსიტეტში მკვლელობების სერია დაიწყო. სამწუხარო ამბავია, თუ კი იქნება რამე სიახლე, ჩვენ გადაცემის ველობისას აუცილებლად შეგატყობინებთ ამის შესახებ. და ახლა უნდა გავაგრძელოთ ღამის მთავარი არანაკლებ მნიშვნელოვანი თემით, რომელიც უკავშირდება სწორედ ევროპასა და დასავლეთში უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს, იმ ადამიანებს, რომლებიც ვერ ახერხებენ, რომ საკუთარ სამშობლოში თავიანთი ოჯახებისთვის ელემენტარული პირობები შექმნან და ამიტომ მიდიან და თავშესაფარს ეძებენ განვითარებულ ევროპულ ქვეყნებში, რომ მქონდეთ სამუშაო და იქ დაიწყონ უკვე საკუთარი ოჯახების უზრუნველყოფა. და ამ მიგრაციის ტალღას ხელი შეუწყო ბიძინა ივანიშვილის განცხადებამ ერთის მხრივ და მეორე მხრივ იმ უიმედობამ, რომელმაც სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ბოლო პერიოდში დაისადგურა. ცოტა ხანში ჩვენ ეთერში უნდა შემოგვირთეს ესმა ქათამაძე, რომელიც მოგვიყვება თავის საკმაოდ ძიმე ისტორიას გერმანიასთან დაკავშირებით. მანამდე კი კიდევ ერთხელ მოვისმინოთ ბიძინა ივანიშვილის 2019 წლის განცხადება და ვახტანგ გომელაურის პოზიცია, რომელიც მან გამოხატა საქართველოში ჯანდაცვის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით ორი დღის წინ, როდესაც გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრთან ერთად ხელი მოაწერა შეთანხმებას მობილობის შესახებ. ეხლა ჩემგან ითხოვენ ისევე როგორც ეკონომიკურად, სადაა ხალხი, რატო მომუშევარი? პასუხს ითხოვენ. რა მოხდა? 7 წელიწადი გავიდა და აი რა გადით ქუჩაში ნახეთ რამდენი გაჭირებული ადამიანი. რეალობიდან უნდა გამოვიდეთ და არა ეფორიულად ვიზახოთ, რომ ჩვენ მუშევრობას აღმოფხვით, ჩვენ ყველას დავასაქმებთ, რომ ჩვენ დავაბრუნებთ ჩვენს ემიგრანტებს, მუდმივად ვამბობთ. 2 მილიონ სამუშაო ადგილს ვერცაც წელიწადში და ვერცოც წელიწადში საქართველოში ვერანაირი ეკონომიკა ვერ შექმნის. ჩვენ შეგვიძლია და უკვე აქტიურად მუშაობთ რამდენიმე თვეა ევროპის განვითარებულ სახელმწიფოებთან, როგორც სახელმწიფომ და ვაფორმებთ კონტრაქტებს და მივდივართ ამაზე, რომ შევავსოთ ის დეფიციტი, რაც ევროპელებს აქვთ. ევროპელებს აქვთ სამუშაო ადგილები, აკლიათ სამუშაო ძალა. გერმანიასთან შეიძლება რამდენიმე ასეული უკვე შემდეგ გაზაფხულზე მოახერხოთ და გავუშვათ სეზონურ სამუშაოზე. 2-3 წელიწადში პრინციპში ეს არის დალაგებადი. თუ ჩვენ მოახერხებთ, რომ ქვეყნებთან, გერმანია, საფრანგეთი და სხვა განვითარებული ქვეყნები, სადაც სკანდინავიის ქვეყნები უფრო რთულია, მაგრამ იქ კიდევ უფრო მაღალი ანაზღაურება ხელფასები, ისრაელთანაც ამას ვახერხებთ, ლეგალურად გადავამზადებთ პროფესიებს აქ ჩვენ სასწავლებლებში უფასოდ და აი რაც ჭირდებათ ზუსტად, მინიმალური ენაც 2-3 თვეში და
მივავლენ სამუშაოდ. Შეთანხმების პროექტის მოიცავს დებულებებს შემდეგ საკითხებზე: უკანონო მიგრაციის შემცირება, შრომითი ციკლარული მიგრაციის სფეროში თანამშრომლობა, საინფორმაციო კამპანიების განხორციელება გერმანიაში საქართველოს მოქალაქეებისთვის, თავშესაფრის მინიჭების დაბალი შანსების შესახებ. საქართველოში არის უფასო მკურნალობა, ყველა ადამიანს მნიშვნელობა არ აქვს, სოციალურად დაუცველია თუ არ არის სოციალურად დაუცველი. უფასო იყო საერთოდ ცეფაზე მკურნალობა და რა თქმა უნდა ეხლა ნუ ყველა მიცენს და არ დაუკმაყოფილეს. Ну სხვა ინტერესები ქონდა რა თქმა უნდა. ადამიანი რომელიც მუშაობს იქ პატიოსნად და ოფიციალურად გაფორმებულია და რაღაც იმას პრობლემა არ შეექმნება არანაირი. Მოკლედ, ბიძინა ივანიშვილი ურჩევდა ამ ხალხს წასულიყვნენ, სთავაზობდა პირობებს. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი კი ეუბნება, რომ ძალიან დიდი ბოდიში თქვენ ახლა უკან უნდა დაგაბრუნოთ. ესმა ქათამაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც ცდილობდა, რომ გერმანიაში ჩასულიყო და თავად მოგუყვება რა სირთულეები გაიარა ამ გზაზე. მოგესალმებით, ქალბატონო ესმა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირდაპირ დავიწყოთ თქვენი ისტორიით. გვითხარით, როგორც ვიცი, გერმანიაში მიდიოდით, მაგრამ უკან გამოგადეპორტეს. მოკლედ ასეთი იყო მოკლედ თქვენი ამბავი. მოგვიყევით თუ შეიძლება. კი ბატონო, გამარჯობა კიდე ერთხელ. ასე დავიწყებ, რომ წავედი გერმანიაში მეგობრების დახმარებით, ახლობლების რჩევით, რომ გამეკეთებია ოპერაცია, რადგან ურთულესი ოპერაცია იყო საჭირო ჩემთვის, რომელიც დიდთანხებთან იყო დაკავშირებული, რომელიც საქართველოში არ კეთდება ნამდვილად ეს ოპერაცია და ამის დამადასტურებელი საბუთიც კი მაქვს. აქედან გამომდინარე, ჩაობარდი გერმანიაში, მეგობრების დახმარებით მივედი იქ დორტმუნდში, ქალაქ დორტმუნდში. რაღაცა პერიოდის შემდეგ მომივიდა უარი, აქედან გამომდინარე ავიყვანე ადვოკატი და ადვოკატს გადაუხადე, რა თქმა უნდა, სოლიდური თანხა, რომელიც ესეც მეგობრების დახმარებით გამომიგზავნეს საქართველოდან და გადაუხადე. მე შემდეგ კიდე მომივიდა უარი კიდე ერთხელ და უკვე ადვოკატმა დამეპარა და მითხრა, რომ სასწრაფოდ საავადმყოფოში უნდა გადაგიღონ კატე, რომელიც ანუ დამადასტურებელია, რომ თქვენ ნამდვილად გესაჭიროთ ოპერაცია, რომელიც საქართველოში არ კეთდება და დიდძალ თანხებთან არის დაკავშირებულიო. მოკლედ, ერთი სიტყვით, მიმიყვანეს საავადმყოფოში, მაგრამ არანაირი დახმარება არ გამიწიეს, გარდა ხელით გამსინჯა ექიმმა, მეტი არაფერი არ გაუკეთებია და მიუხედავად ამისა, რომ მე დღესაც კი წლების განმავლობაში, დღესაც კი ჯანმრთელობაზე მაქვს პრობლემა და ყოველდღიურად ვსვამ წამალს, იმ წამლის გარეშე ვერ ვარსებობ, რასაც ქვია გამაყუჩებლის გარეშე. ამ ყველაფრის მიუხედავად გერმანელებმა მითხეს, რომ ისეთი არაფერი არ გჭირს, რომ თქვენ აქ გაჩერდეთო. ამ ყველაფრის მიუხედავად იურისტი და ადვოკატები ყველა მესაუბრებოდნენ, რომ 95%-ით ვიყავი, ანუ არ ვიყავი გასადეპორტებელი, ვიყავი ყველანაირად იქ დამტოვებდნენ, ესე რომ ვთქვათ, ეხლა ცოტა ნერვიულობ მაპატიეთ. რეალურად ჯანმრთელობის პრობლემა არ შეფასდა სათანადოდ, ანუ რა საფრთხე იყო? კი, შეთან, როცა მე მიყვანე საავადმყოფოში, გადამიღეს, მე რაღაცა პრობლემა შემექნა ძალიან, მაგრად გამეჭედა ხერხემალი, აქედან გამომდინარე დავეცი აბაზანაში და წამიყვანა სასწრაფო. როცა მიმიყვანეს, ასე მითხრეს, რომ ერთი ოპერაცია თქვენი არ იქნება საკმარისი, აკ მინიმუმ სამი ოპერაცია გჭირდებათ და ერთ-ერთი ოპერაცია 300,000 ევრო ჯდებაო. აი ასეთი შეფასება მომცეს. ეს ზედაპირულად მომცეს, თორე არანაირი დახმარება არ გაუწევიათ, სხვა გარდა იმისა, რომ გამაყუჩებელი გამიკეთეს, ძლიერი გამაყუჩებელი, ამით გამაყუჩეს და ისევ დამაბრუნეს იქ, სადაც ვიყავი, ანუ ეგრეთ წოდებულ აზულიანტის რაღაც შენობაში. აქედან გამომდინარე, კომპიუტერი უნდა გადაეღოთ ჩემთვის 1 სექტემბერს დილის დაახლოებით, რომელი იქნებოდა ალბათ 10-20 წუთზე უნდა მივსულიყავი ექიმ და ვიზიტი მქონდა ჩაწერილი და 5-4 ნახევარზე შემომივარდა სპეცრაზმი. ცოტა, რო გითხრა სიმართლეს, ცოტა შევშინდი მიუხედავად ყველაფრისა, მაინც ძლიერად ვიდექი, მაგრამ ცოტა წინააღმდეგობაც გაუწია. ეს წინააღმდეგობა იყო იმას და მიუხედავად, რომ თარჯიმანი მომიყვანეთ და მე უკეთესად აგიხსნის, მეთქი ხელით მაჩვენებდი, რომ თარჯიმანი არავითარ შემთხვევაშიო პირდაპირ დუსელდორფის აეროპორტში მივდივართ. მიმიყვანეს დუსელდორფის აეროპორტში და ჩვეულებრივი იმით გამომადეპორტეს. სხვა
anu arț, axnagau ketebi, arț, advocat, mami pasuha, ceamovedi, imeli, tucade, advocat, tak avșire baro, rahsahis, deportim konda, ram dehniani, deportim konda, arț, imat magamce, pasuhi, deravit. Ese, rotkot, usamartlot, momekce. Miu hedau, tam, mi se čemze, metad, rasat, cu am cimend gumareu, bașiru, adamiane, bihon, isinit, čem tanerta, da, deportez, imat tanșe, darevit, mekideh, ma vera, ma vera. Magram. Rogurc aseti, chem im dgomareoba, imit omar gaithvalisines, ro daudiodi pehse da nu araperi an konda, magram imas arithvalisinebde, rom zime da zalian imes tkivil gamaqochebs vam me dgesats da amit varsebob da ara imit ro Sunt foarte asetic, omari, rom, dau ca și din sacatul Jandat, sunt sam ministru, si kitres, șez lebodatura, kuent, sunt satana, do, kuna, lobiscat, evan, sacangeba, operații, chat, are, iti, არ ვიცი, დაუკავშირდნენ თუ არა, მაგრამ იმე იქ მომთხოვეს, როგორც კი მიდიხარ და ბარდები იქ აუცილებლად რაღაცა ისე რა ქვია, კითხვა პასუხზე მიწევს აუცილებლად გაცემა და იქ მკითხეს რომ რამე საბუთი არსებობს, რომელიც რომ საქართველოში ეს ოპერაცია არ კეთდება და აქ გავაკეთოთო და მე მქონდა სათანადო Absolut, ყველა საბუთი, ყველა კითხვაზე მქონდა პასუხი, მაგრამ ერთ რამესაც ვიტყვი, რომ მე ამას დღეს და გუშინ არა, 15 წელია და მეტი უკვე, ვცდილობ, რომ საქართველომ რამენაირად დამეხმაროს. Ეს უშუალოდ ჩვენი დეპუტატიც იყო ამ ყველაფერში ჩართული, მაგრამ მიუხედავად ამისა, რა ვიცი, ფეხზე რო დავდივარ და კარგად დავარ, თუ მომაკვდავს არ დაგინახავენ, ისე არ იჯერებენ, რომ ავადახარ და აქედან გამომდინარე არც მაშინ არ დამიჯერეს, მიუხედავად ამისა, მე აქ ვარ, ბათუმში ვარ, შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ვინც ეჭვი შეეპარება, მოვიდეს, წამიყვანოს, ნამდვილად საქართველოში არ კეთდება ეს ოპერაცია, ურთულესი ოპერაცია, ხო გეუბნები, თვითონ გერმანელები ხელიდან ხელში გადაქონდათ მოკლე მეტრაჟენი, ესეთი ჩემი ვიდეო მქონდა, რომელიც ხელიდან ხელში გადაქონდათ, რომ აი ამ ხერხემლის პატრონი ადამიანი როგორ დადის ფეხზე. Mă mitra, ertetme ektarma, romelic, cu turcui, mă tuiton turcului, vici, da, se mitra, tu ai nebite, ertetii, expert, ceagit are bero, rogur, gaiuli, pehse. Anu, es ceole privi operații are kneba, es kneba matuisat, gamutsta, romelic, auțile beliero, chat ardesomagram, și tu ai auțile blat, ikneba dreo. Dadgeba ძალიან ახლო პერიოდში დღეო, როცა ქვეყანა აქედან მოგიშორებს, რადგან ფეხზე დადიხართო, თქვენ ხარჯებთან ხართ დაკავშირებული და აქედან გამომდინარე ქვეყანა არ შეგინარჩუნებთ, აუცილებლად დაგადეპორტებთო. Ნამდვილად ხუთ დღეში იგივეთ დამადეპორტეს. Რაც იმ ბიჭმა მითხრა მე იქ. Აქედან გამომდინარე, არანაირი მე აქ მიუმართე რამოდენმე ჩვენს მთავრობის წარმომადგენლებს, ვიღაც ვიღაცებს მიუმართე, მაგრამ ნუ ყველა მითხრა, რომ შე რა გჭირს, ანუ კარგად დადიხარ, კარგად ჯდები, არა. Მე წამლის გარეშე ვერც ჯდები, ვერც წვები და ვერც დავდივარ. Ეს არის ჩემი პასუხი და ერთადერთი პასუხი. Ანუ ასეთი მძიმე რომ აყოფილიყო თქვენი მდგომარეობა, ბუნებრივი არ მიიღებდით გადაწყვეტილებას და წასულიყავით გერმანიაში და უცხო ქვეყანაში გეთხოვოთ. Როცა მე ჩაობარდი და ინტერვიუ მე როცა ჩაობარდი და ინტერვიუ ჩაობარე, იქ ბოლოში კითხვა დამისვეს, რომ ანუ თუ გაქვთ სურვილი, რომ ოპერაცია თუ ჩაგიტარდებათ, შემდგომ პერიოდში დარჩებით გერმანიაშიო საცხოვრებლათო და მე უთხარი, მე თუ ოპერაცია ჩამიტარდება, მადლიერების მეტი არაფერი მეთქმის თქვენს ქვეყანაზე მეთქი და აუცილებლად დაუბრუნდებით ჩემს საქართველოში მეთქი. Მე ეს ინტერვიუ იქ ჩაწერილიც არის ყველაფერი და ჩემი საბუთებიც დევს, ჩემ ყველაფერი დევს აბსოლუტურად, რომელიც არაფერი არ მომიტყუებია. Იცი რა არის მოსაპარად, არავინ არ დავდივართ. Იქ ყველა გაჭიროებისთვის დადის. Მე ახალგაზრდები ვნახე, რომელიც ჩაბარებული ჯანმრთელობაზე ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყვნენ, მაგრამ ჩუმად გადიოდნენ და რაღაცა ლუკმაპურის ფულს შოულობდნენ და შრომობდნენ. Არავინ მოსაპარად ჩემთან ერთად ნამდვილად არ მინახია. Და არ ვიცი. Ვერაფერს ვიტყვი ახლა, თეთრ შავ თეთრზე ამტკეცეს ეს მთავრობა და აქედან გამომდინარე, ვისაც დაინტერესდება, მე აქ ვარ ბათუმში, შეუძლია გამომიგზავნონ, წავყვები და თავისი თვალით ნახო, რომ მე არ ვიტყუები ნამდვილად.
გასაგებია. გასაგებია ქალბატონო ესმა და ძალიან გითანაგრძნობთ იმის გამო რა მდგომარეობაშიც ხართ და იმედი ვიქონიათ რომ თქვენ შეძლებთ სათანადო მკურნალობის მიღებას ან საქართველოში ან საზღვარგარეთ ამას მოახერხებთ. მაგრამ ახლა ეს შეთანხმება არ ვიცი რა რის საშუალებას ადგილს საქართველოს მოქალაქეებს რის საშუალებას დაუტოვებს. Დიდი მადლობა ესმა ქათამაძე გვერთვებოდა ბათუმიდან და კიდევ ერთი ჩართვა ახლა უკვე ბრიუსელიდან გიგი ხაჭაპურიძე ემიგრანტი ისა ობრებს პირდაპირ ეთერში და მოგვიყვება თავის ისტორიას. მოგესალმებით ბატონ გიგი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მას შემდეგ რაც ნახეთ ხელმოწერა გერმანიის და საქართველოს მთავრობას შორის და შეთანხმება რომელიც გაფორმდა ფაქტობრივად გერმანია ამით ახერხებს იმას რომ უფრო მეტი არგუმენტი ქონდეს რომ საქართველოდან ჩასული თავშესაფრის მაძიებლები უკან გამოუშვას და რაც თავარია ეს მაძიებლების პირობები რასაც უნდა აკმაყოფილებდეს ეს უფრო გამკაცრდა და უფრო ჩამოყალიბდა იგივე პოზიცია აქვს ევროკავშირსაც ახლა რამდენიმე დღის წინ იქაც გადაწყვეტილებები მიიღეს მიგრანტებს ანტებთან დაკავშირებით რა პირობებში ექცევით ახლა თქვენ ამ ყოლაფრის შემდეგ. მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, კი გეთანხმებით ნამდვილად გერმანიაში ძალიან გამკაცრებული მეთომეთეს ქართველების მიმართ კანონები, ნუ პოლიციას ავტომატურად ვისაც საბუთები არ აქვს, ყველა თითქმის სადეპორტოში მიყავს. არაკ მნიშვნელობა რამდენი წელია იქ ცხოვრობენ, საცხოვრებელი აქვთ თუ საბუთები მწყობში არ აქვთ, ნუ ავტომატურად გადაყავთ სადეპორტოში. და არა მარტო გერმანიაში, მინდა გითხრათ, საფრანგეთშიც გოშენ პარლამენტის შეხვედრა იყო და ახალი წლიდან კაცდება კანონები, აღარ იქნება არანაირი დახმარებები, არ იქნება როგორც ანუ ფულადი დახმარებები იმ ადამიანებისათვის, ვინც პირველი რიგში ჩამოდიოდა საფრანგეთში და ჭირდებოდა თავშესაფარი, არ აღნიშნულა ეს ჯანმრთელობის თვალსაზრისით იყო თუ პოლიტიკური თავშესაფარს ითხოვდა, მოეხსნათ ყველანაირი შეღავათები თითქმის და ნუ თავისთავად საბუთო ადამიანებსაც დეპორტაციას გაუწევენ. თქვენ რა მდგომარეობაში ხართ ახლა თავშესაფრის მაძიებელი ხართ თუ უკვე სტატუსი გაქვთ? ბელგიემ და საფრანგეთში მოურჩი საბუთებს, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას რომ რადგან ქართველი ხარ, ბევრ რაღაცაში უკან ახარ, თუნდაც რა არ აქვს მნიშვნელობა პიროვნული საქმეების თვალსაზრისით, რა მასალით ახარ, რა მოთხოვნით ახარ მისული, ნუ ქართველი რო ხარ უკვე ძალიან დიდი პრობლემას ნიშნავს. და ეს მინდა გითხრათ, რომ ეს ახლა არ დასწრებული, ეს ერთი წლის უკან ქალბატონი სალომ ზურაბიშვილი იყო გერმანიაში ჩაგზავნებული და ნუ გერმანიის შემდეგ უკვე საფრანგეთში იყო და ის განაცხადა, რომ საქართველოში დემოკრატია, არანაირი პრობლემა არ არის არც ეკონომიკაზე, არც ჯანმრთელობის თვალსაზრისით და ამ პერიოდში მე თვითონ მუშაობდი ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციაში, კათოლიკურ ორგანიზაციაში, როცა ვეხმარებოდი ისინი ადამიანებს, ვინც ახალი ჩამოსული იყვნენ ამ ქვეყანაში, ჭირდებოდათ ელემენტარული გათვითცნობიერება, თუ სად უნდა მივიდნენ საბუთები, რა უნდა გააკეთონ, ჯანმრთელობის პრობლემა ჰქონდათ, ზოგს ელემენტარული რაც შეგვეძლო დავხმარებოდით, ვეხმარებოდით ამ ადამიანებს. ასე რომ ძალიან განსხვავდებოდა ქალბატონ სარბუზროვიშვილის შემდეგ წამოვიდა უკვე დღევანდელი ის პირობა, რომ დღესდღეობით საქართველოს ოფიციალურად შეიძლება ითქვას გამოცხადებული არის ნადირობა, ვისაც საბუთი არ აქვს, გადაყავთ დეპორტაციაში. ნუ დღესდღეობით მე ბელგიაში ვარ, ბელგიაში, ნუ ბელგია მაინც თვლის, რომ საქართველოში საქართველოს უსაფრთხო ქვეყანა არ არის და ნუ რა თქმა უნდა დეპორტაციაც არ არის ამ ქვეყანაში და ნუ შედარებით ვცდილობთ, რომ საბუთების თვალსაზრისით გავაუმჯობესოთ, ან რამე დროებით საბუთი მაინც ავიღოთ, რომ შეძლოთ აქ ცხოვრება. გასაგები. მადლობთ გიგი ხაჭაპურიძე, გვერთვებოდა ახლა ბელგიიდან. სურათი ნათელია, რომ საქართველოს მოქალაქეები მიდიან საქართველოდან იმისთვის, რომ უკეთესი პირობები ჰქონდეთ საზღვარგარეთ და ირჩევენ, რა თქმა უნდა, შეერთებულ შტატებს, სადაც არის მიგრაციის ძალიან დიდი ტალღა, მექსიკის საზღვრიდან, მათ შორის ჯოჯოხეთ უნდა მძიმე გზას გადიან ქართველები და ასევე ევროპის ქვეყნებში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე წეღანაც თქვი და ახლაც გამიმეორებ, რომ ოჯახები, პატარა მცირეწლოვანი შვილები, დედები, ამები ყიდიან აქ საცხოვრებელს და ტოვებენ საკუთარ სამშობლოს და ამბობენ, რომ ეს დასრულიადაც არ უხარიათ, მაგრამ მიდიან საცხოვრებლად საზღვარგარეთ. და როგორც უკვე გითხარით, ჩვენი პირველი სტუმარია ნატა საბანაძე, საქართველოს ყოფილი ელჩი ევროკავშირში, ჩეთემ ჰაუსის უფროსი მკვლევარი და გიორგი გახარია საერთაშორისო ურთიერთობების მრჩეველი. მოგესალმებით, ქალბატონ ნატა, რადგან საქართველოში ხართ, ვისარგებლე შემთხვევით და დიდი სიამოვნებით დაგპატიჟეთ სტუდიაში.
David, o să am temit, ce-n la pare că auditim azerăm, trebuie să ne gândim la ubra, candidatii status se sașine au dau lebe, zera că unde am azerat, da, alt magram, mes ahali, sak itria, ahla, tumca, temat, suelia, da, zelem pe ricartul lui Ruaz, asunem, pe unde nu alam gargadicis. Ai, me mindec, itro, da, iram ne-n ce să zbelia, rom, am tipi șetahme, ba, copili, ro, sakatul ăsta, ro, bastanum, ic legaluri, saputzoli, da, dați sua copilii o sacartolul mă cala că e bispis romat, dați o tic să-mi sahuri, da. Am o perze uarist cu amartla, țari sa hlam, vitare bași. Da, le-n sudi sacțieli, Ivan Șuli, sim, pirul, ca-n sahuri, din gama om din iare. Da, tuli mă sasmenia, a să cut pira de tragedia, dat ispact irom am de nihalhi, tolep sacartolul, rat cum am dat, tau diagnozia, cu anis, cum are obișnuit să hep. Taliam zime diagnozia, es aseve ima sa cnișnov sa tamo gleda ha politikuri efekti am isi sikne barom es aris ahal gazda halki zaliam xirat halki rom osat uketesi pirobebi da uketesi sa sa tkvat molodini aks es aris halki rom el sam kwa anashi culile bis mamutrave beli zala unda igos da istoveps amitom eset sa tkvat momavali culile bis tu iste gamitare bis tu iste kwa anis aris zaliam cudi da es mohta agmasalit evropis bel kwa anashi da avși șopru și elebe, ce întâlnesc, e vegan neordes. Eharat ce hăba am temas, ori când scoave buli sagit hiac. Erti are tavșe sa prisma dieble bis tema, meorea legalurat da sa kme bis tema. Am în Brusel și am văzut că am văzut că am văzut că am ძალიან გაიზარდა am văzut că am văzut că am văzut რომ შეგვენარჩუნებინა ეს რეჟიმი შესაბამისად იქიდანაც გამკაცრდა საქართველოსდან წამოსული ხალხის მიღების ასე ვთქვათ პირობები და აი ამ უვიზოს მიღებას მოყვა ასე ვთქვათ შეფასება სხვადასხვა ქვეყნიდან თუ რა მდგომარეობაა საქართველოში და ძალიან ბევრმა გადაიყვანა საქართველოს უსაფრთხო ქვეყნების სიაში. ხა ეს არის ყველაფერი შედარებითი. ხა ბაში სირიის გახსოვთ ჩვენ მივიღეთ უვიზო რეჟიმი გაგანებული სირიის ომის პირობებში, როდესაც საოცარი მიგრაციის კრიზისი იყო ევროპაში, ამიტომ სირიასთან შედარებით რა თქმა უნდა საქართველოს უსაფრთხო ქვეყანა და არა მხოლოდ. ამიტომ ხა იქ რა ბევრი კრიტერიუმია, რომელსაც საქართველოს აკმაყოფილებდა. Შესაბამისად ძალიან გამკაცრდა და კიდევ უფრო გამკაცრდება ევროპიდან თავშესაფრის მაძიებელთ არა მხოლოდ ქართველების ესე არ იქნება დისკრიმინაციულად, მაგრამ ძალიან გამკაცრდება ასევე იმ შიშით, რომ ევროპაში ძლიერდება ультрамემარჯვენე ასე ვთქვათ განწყობები. ჰოლანდიაში ვიცით შედეგი, ვილდერსმა ფაქტიურად მოიგო არჩევნები, ეს ტალღა თუ გაგრძელდა ევროპის სხვა ქვეყნებში, მე მგონი საერთოდ დაიხურება მიმოსვლა და შესაბამისად ამის ასე ვთქვათ თავიდან აცილების მიზნით მკაცრდება შეშვების პირობები. ეს არის ერთი მხარე, რომ აი რამდენი ორი დღის წინ ფაქტობრივად გუშინ გაფორმდა ეს ახალი გამკაცრებული პირობები, რაც გულისხმობს იმას, რომ როდესაც ჩადის უკვე საზღვარზე ადამიანი ევროკავშირში, კი არ შეუშვებენ შიგნით და დაიწყება შეფასების რაღაცა პროცედურა. საზღვარზევე უკვე ანუ ბანაკში გადაიყვანენ და პირდაპირ გამოუშვებენ ადამიანებს. ამიტომ არჩი საერთოდ ჯობს, რომ რაც არ უნდა ეხა ქალბატონ ეს მას უსმენდი, მეგობრების დახმარება რჩევა ასე შემდეგ ძალიან რთული იქნება და ჯობს ასე ვთქვათ ამხელა რისკზე ხალხი არ წავიდეს თუ ამის ასე ვთქვათ რაღაც მართლა გარანტია არ აქვს. მეორე თემა ლეგალური დასაქმება. ეს არის ის, რაზეც საუბრობდა ივანიშვილი 2019 წელს. მაშინ სწორედ იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, კლება ყოფილიყო არალეგალურად წასული ხალხის, ხალხის, რომელიც მიდიოდა სამუშაო საძიებლად და კვალიფიციური მუშახელი მიდიოდა და იმისთვის, რომ არ მოცდენილიყვნენ ბანაკებში და ნუ როგორც წესი უარით ასე ვთქვათ თავდებოდა ეს რაღაც სამთვიანი თუ ხუთთვიანი ყოფნა და ძალიან მძიმე პირობებია და შეურაცხყოფელი,
Amistuis დაიწყო ასე ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნებთან მოლაპარაკება, ამას ასე ვთქვათ, ცირკულარული მიგრაცია ქვია, ბალკანეთის ქვეყნებთან ეს გაფორმებულია, უკრაინას მაგალითად ჰქონდა გაფორმებული, პოლონეთთან როგორც მოსაზღვრე ქვეყანასთან, აქ გერმანიაზე საუბარი, რომლის შესახებ მე არაფერი არ ვიცი, ვიცი რომ ბელგიასთანაც ჰქონდა ასე ვთქვათ მცდელობები, ჩემი იქ ყოფნის დროს, სწორედ ვეკითხებოდით ბელგიელებს, რა სფეროებია, სადაც შეიძლება რომ იყოს ინტერესი. Და მე შეგვეძლო ინფორმაცია გადმოგვეგზავნა უკან საქართველოში და გვეთქვა რომ აი ეს სფეროებია და თუ გნებავთ შეგიძლიათ ასე ვთქვათ ააწყოთ ეს პროცესი. რეალურად არა ეწყო, მე უკვე არ ვიცი რა ხდება და ეს შეთანხმებებიც რამდენადაც ვიცი არ გაფორმებულა. Საერთოდ მოიხსნა დღეს ეს რეგიიდან რაღაც უცებ გაქრა, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ აქტუალური იყო ეს თემა და ალბათ ბევრს აინტერესებდა და შეიძლება ვთქვათ ამის იმედითაც ბევრი წავიდა. Თუ ასეთი რაღაც გაფორმდა, ნამდვილად გაჩნდა ამ განცხადების მე ხალხსაც მოусმენთ ის განმარტებებსაც აკეთებს. ეს არ არის მხოლოდ რომ საუბრობს მომავალზე პრინციპში, ხო, მომავალზე საუბრობს, მაგრამ თითქოს ახლო პერსპექტივაზე ლაპარაკობს და ამას რომ აი გადავამზადებთ ადამიანებს, გამოვიკვლევთ ვისთვის რა არის, ხო, აი რაზეც თქვენ ლაპარაკობთ სექტორებში, სად შეიძლება დასაქმდეს, მაგრამ ეს ყველაფერი არის სინათლე ამ ყველაფერს არ მოიხსნა და საქართველოს ძალიან წარადგენდა აი ეს მართლა შეთანხმება ცირკულარულ მიგრაციაზე, მიუხედავად იმისა, რომ სულ არ მინდა რომ ქვეყანა დაიცალოს, მაგრამ ეს უკეთესი ვარიანტია, იმიტომ რომ ეს არის ვადებში გათვლილი შეთანხმება, რომელიც გარკვეულ პროფესიონალებს ასე ვთქვათ წაიყვანს, იქ არის 5 წელი, 6 წელი მითითებული, ისინიც შესაბამისად უფრო მაღალ კვალიფიკაციას მიიღებენ, იმუშავებენ და მერე ბრუნდებიან საქართველოში. ანუ ესეთი ცირკულაციის პრინციპი სწორედ ეს არის. ეს არის მიგრაცია, როდესაც იქ გადასახლდები, არამედ მიდიხარ მუშაობ და ბრუნდები. Ну, хаса да бундеба შესაბამისად მერე რა იქნება? Ბეწამდგენია მე რამდენ შეიძლება. მაგრამ იდეა ეს, იდეა ეს, ამიტომ ორი გაცხადება იმაღლებდა და აქაურ ბაზარზე უკვე ზედმეტად კვალიფიციური იქნებოდა, ხო, ალბათ ესეც არ არის გამოსავალი, ესეც არ არის, იმიტომ რომ საქართველოს დაცლილია, დაცლილია, აქ უნდა გამოსწორდეს სიტუაცია, როგორც თქვი მართლა დიაგნოზია ქვეყნის, ძალიან რთული სიტუაცია, აქ თუ გამოსწორდებოდა, ვთქვათ, იმ 6 თუ 5 წლის განმავლობაში სანამ ის ადამიანები სხვაგან მუშაობენ, მოღვაწეობენ და მე ქართველებს უმეტესობა თუ ჩდება ცურვილი უკან დაბრუნების თუ არის ამის საშუალება. Და კიდევ ემიგრანტების თემა რომ დავასრულოთ, ასევე მინდა გითხოთ საარჩევნო პროცესებში მათ ჩართვაზეა ახლა კიდევ ლაპარაკი, რომ მოხდეს მათი აღრიცხვა საზღვარგარეთ და მერე მათ შეძლონ მთავარი მოქალაქეობრივი ვალის მოხდა და საკუთარი არჩევანის გამოხატვა. თქვენ რადგან ბელგიაში ყავით, მიხოთ იმის რომ მთელი ევროკავშირიც ამავდროულად თქვენ ფარავდით და კურატორი ყავთ, აი რამდენ ადამიანზე შეიძლება იქ იყოს ლაპარაკი და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ბრიუსელის გარდა სად შეიძლება გაიხსნას საარჩევნო უბნები? ანტვერპენში, ბრიუგეში, არ ვიცი სად, რას ფიქრობთ? ანტვერპენში ბევრნი არიან ქართველები, კი, ბრიუსელში. Ანუ როგორ ხდება საარჩევნო? საკონსულო კურირებს ამ საკითხს ის ქართველები, რომლებიც არიან აღრიცხული საელჩოში, ანუ მათ შესახებ საელჩოს უნდა ქონდეს საკონსულოს ინფორმაცია, რომ ისინი ყოფებიან. მათ შეუძლიათ მოსვლა საკონსულოში გარკვეულ დღეს და ხმის მიცემა. ეხა ბელგიის შემთხვევაში მაინც ბელგია პატარა ქვეყანაა შედარებით. თუმცა ანტვერპენში რომ იყოს გახსნილი კარგი იქნება და მაგრამ იქ სადაც დიდი ქვეყნებია, თუნდაც გერმანიაში, თუნდაც საფრანგეთში, ეხა თუ სამხრეთ საფრანგეთში ხარ, პარიზში ასე ადვილად ვერ ჩახვალ ხმის მისაცემად. ამიტომ ეს რა თქმა უნდა ძალიან აფერხებს, მით უმეტეს როდესაც ასე გაზრდილია ემიგრაცია საქართველოდან ქართველი ემიგრანტების ასე ვთქვათ ჩართულობას პოლიტიკურ პროცესში, ის რომ ხდება მხოლოდ დედაქალაქში ხმის მიცემა. თუ იქნება იმის სურვილი სახელმწიფოს მხრიდან, რომ მათი ჩართულობა გაიზარდოს, რაშიც ეჭვმეპარება, იმიტომ რომ ემიგრანტები როგორც წესი მართლ ძალას წარსულშიც ესე იყო არ უჭერენ ხარს. ამიტომ ასე ვთქვათ არ ხდება ამ არეალის გაფართოება, მაგრამ შესაძლებელია და ალბათ ძალიან კარგი იქნება და ასე ვთქვათ ასევე
Mi tu metes axau baria, sa cartulos mocala kebze, acum atunda miete tamis șesat rubu. Te aflu gada, uite, te rog, aș fi zdavali, bebze, pirul și ghilot, celt candidat status. Nu e bas, sa cartulos, gada, uite, am etapze, ghide vrhul metitel sa cartulos, loțau. Magram, sam cuharoa, isrom, ce n-ar arvat, Moldova sa da Ucraina scordită, ce n-ar ahla, ca ți-ar fi nebis mulo pare că bebe și unda, otimit om rom, sa cartulos, mi-am dat două daimi sa hurat, le biscam alu bașida, reforme biscuit. Iar campionii cu Canada, așa cum au făcut Sanzuharu, da, se agararis. Magram, o să studiarii sunt rom, s-a cartolos, heli supleba, s-a iertat arabs, canc, dar rom, rame, unde șeți folos, da, cagetos. Ai magalit, Veneția, comisii, da, spun, mi-am ovit, da, așa, romul ce e, bă, da, anticorupție, ubiuro, s-a arceunat sistemul, s-a romul, s-a arceunat sistemul, s-a arceunat sistemul, s-a arceunat sistemul, s-a arceunat sistemul, ჩვენ მას წორმა პოლიტიკამ სტატუსამდე მიგვიყვანა და აი ეს პოზიცია ეხა რა საფრთხეს უქმნის ქვეყანას ოცნება უარს ამბობს რეფორმებს. Გეთანხმებით რომ ძალიან სასიხარულოა რა თქმა უნდა რომ სტატუსი მივიღეთ, იმიტომ რომ რაღაცა ასე თქვა უფრო მყარად შეგვიძლია ვიგრძნოთ თავი ევროინტეგრაციის გზაზე, ეს არ არის უბრალოდ დაპირება, უბრალოდ ეს ხაც რაღაც გამოვა, არამედ რეალური სტატუსი. Რისკი ამის ის არის რომ ამ ეტაპზე ძალიან ადვილია გაჭედვა. Da, ბევრად უფრო რთულია ამ ეტაპიდან გადასვლა მოლაპარაკების დაწყებაზე. Ამიტომ სწორედ მართალი ბრძანდებით ბევრად უკეთესი იქნებოდა, რომ საქართველო დღეს მოლდოვას და უკრაინის, ასე ვთქვათ, ერთ ყუთში ვიყოთ, ერთი პაკეტი კი, მაგრამ მაინც ერთ ეტაპზე ვიყოთ და ვიწყებდეთ მოლაპარაკებებს, რომელიც რეალურად არის ძალიან დიდი გზა რეფორმების 35, ასე ვთქვათ, თავია, რომელიც უნდა გაიხსნას და დაიხუროს. Da, ეს ასე მარტივი არ არის, იმიტომ რომ თვითონ დახურვაზე ასევე გჭირდება 27 ქვეყნის თანხმობა. Aha. Ამიტომ ორბანი რო იმუქრებოდა, რომ კიდე ბევრი შესაძლებლობა მექნება უკრაინის დაბლოკვისო, რეალურად სიმართლეს ბრძანებდა. Ამიტომ ეს ამ სტატუსიდან უკვე მოლაპარაკების გახსნაზე გადასვლა იქნება საკმაოდ რთული და აკაუცილებელია ხელისუფლებამ გააცნობიეროს პასუხისმგებლობა. Da, გაითვალისწინოს რეკომენდაციები. Იცით რა, მათი ძალიან ხშირად გვესმის, ჩვენთანაც ხო ძალიან გაძლიერდა ეს ევროპული ტიპის ультрамემარჯვენე, ასე ვთქვათ, განწყობები, დროშების დაწვა და სუვერენიტეტი და ასე შემდეგ, ნუ რეალურად რუსული იდეოლოგიის, ასე ვთქვათ, განშტოებაა ეს. Arts Veneciis Comisia s-ar cerde baciuni, asa cu at cargi s-ar cerde no sistema de arts evrocaușis. Ce cu cerde ba? Ეს არის პირველ რიგში რეკომენდაცია იმისთვის, რომ საქართველოში ჩატარდეს უფრო სამართლიანი არჩევნები და თქვენ მე და ასე ნებისმიერ ადამიანს მიეცეს იმის საშუალება, რომ მართლაც თავისი ფუნქცია შეასრულოს, როგორც მოქალაქის და კონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ამ ქვეყანაში ჩვეულებრივი ამბავი გახდეს არჩევნებით ხელისუფლების შეცვლა. Ar შეიძლება იყოს რაღაც საოცრება, რომელსაც მე ვისაუბრებთ დარჩენილი 10 წელი, ხო? Უნდა იყოს ჩვეულებრივი ამბავი. Ისე კი ცივილიზაციის საბაზისო ნორმაზე ვლაპარაკობთ, ამაზე დემოკრატიისთვის. Ეს არის აბსოლუტური საბაზისო, ამის გარეშე დემოკრატია და საერთოდ დეფინიციით ითვლება, რომ ორჯერ უნდა მოხდეს მინიმუმ, ისე არ ითვლება. Ეს ქვეყანა დემოკრატია. ხო და ამაზეა საუბარი, ჩვენ გვჭირდება არც ვენეციის კომისიას და არც სხვას არავის. Ამიტომ, როდესაც არის, რომ ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ და რა ვიცი, საუფეხზე არ ვდგავართ და ასე შემდეგ, ჩვენ თავს ვავნებთ პირველ რიგში და სხვას არავის. Ამიტომ ეს რეკომენდაციები ძალიან კარგია, ძალიან კარგია იმ მხრივ, რომ რეალურად ემსახურება იმას, რომ შანსი მოგვეცეს, რომ ხელისუფლება შევცვალოთ როდესმე. Და იგივე ამ მართლ პარტიას საქართველოში როდესღაც უნდა მიეცეს იმის შესაძლებლობა, რომ წავიდეს ოპოზიციაში, არ დაიშალოს იმ იმედით, რომ ერ შეიძლება როდესმე დაბრუნდეს. Პრობლემა ის არის, რომ არც ერთი სახელისუფლებო პარტია ამ ქვეყანაში არ გადაურჩა ხელისუფლების დაკარგვას. Realurat, vers naționalul, mozraoba, agenții. Mozraoba, mozraoba, ertadertia, aset tu ise. Aset tu ise, da, dar ce am arăt, isi ți șleba, ipt cu neba, pac teorat, ce toatin. Amis gamo, esa, oveli, arceu nebi, aris, ara, ce ulebri, zola, politicuri. Gadarceni, zola, gamo. Aho, gamo, de sasi, ce tot gadarceni, tu ise. Gadarceni, politicuri, da, asebe pirovnuli, da, fizicuri, gadarceni, zecari, sau balim, teror, revanși,
ჩვევია, როგორც ვიცით. Მაგრამ ძალიან ასეთი რთულ სიტუაციაში ვიმყობებით, რთული პოლიტიკური კულტურა და ისტორია გვაქვს და ასეთ პირობებში ძალიან კარგი რეკომენდაციებია იმისთვის, რომ ნორმალური არა რაღაც განსაკუთრებული ნორმალური არჩევნები ჩატარდეს და ყველას მიეცეს იმის საშუალება, რომ ამდენ ხელისუფლებას უნდა გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ეს იქნება არჩევნები, რომელსაც ევროკავშირი ძალიან ყურადღებით დააკვირდება, იმიტომ რომ მართლა ტესტია. ნამდვილად ტესტია, მაგრამ ხელისუფლების ლოგიკა ახლა როგორია? ისინი ამ თვეების განმავლობაში და ბოლო პერიოდში ანტიდასავლურ პოლიტიკას წარმოებდნენ მთელი მონდომებით, ყველა სტრუქტურის, ოფიციალური სტრუქტურების და ასევე შექმნეს ალტინფოები, ხალხის ზალა და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო მათი რიტორიკა, კი არა, პოლიტიკა იყო და სახელმწიფო დონეზე იყო ეს აყვანილი და ყველა მათი სახე, პრემიერ-მინისტრი მათ შორის, თანაც საერთაშორისო ფორუმებზე ალერიდებოდა ირაკლი ღარიბაშვილი ნატოზე და ევროკავშირზე შეტევას, აღარაფერს ლაპარაკობ ირაკლი ყობახიძეზე, კახა კალაძე, ანუ ყველა, ვინც წარმოადგენს ხელისუფლებას თავისი შტაბებით, თავისი პროქსებით, მოკლედ ამ ყველაფერს ასხივებდა ეს ხელისუფლება და მაგრამ ამის მიუხედავად, იმიტომ რომ ქართველი ხალხის ნება იყო, იმიტომ რომ უკრაინა მოგვცა ეს არაჩვეულებრივი შანსი და იმიტომ რომ გეოპოლიტიკა ისეთი იყო და მერე ეს ისრაელი, ევროპა არ გაწირა ქართველი ხალხი და ლისაბონიდან თბილისამდე რუკაზე მოგვნიშნა და ეხა გადაწყვიტა ოცნება, რომ ეს ყველაფერი შეირგოს, ხო? ეს ხო კარგად გამოსდით ძალიან. Da, ახლაც ამ პოზაში არიან და ეს მათი რიტორიკა. Да, სხვა რა გამოსავალი აქვს გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცდილობენ რომ ამით ახლა პროპაგანდა მოატრიალონ და ქულები თვითონ მიიწერონ და საარჩევნო ხმებიც მათ შორის. ერთი ეს მინდა გითხოთ, აი არჩევნებზე ამას თქვენ როგორ უყურებთ, რომ რამდენად შეძლებენ ისინი დაარწმუნონ საკუთარივე ამორჩეულები, რომ დასალურები არიან, ვისაც მათი მომხრეებს შორის ეს მიმართულება აქვს და მეორე მხრივ, ევროკავშირი როგორ უყურებს ახლა ამ საქციელს ქართული ოცნების? არ ვიცი როგორ უყურებს, მაგრამ გასაგები იყო ქართული ოცნების ასე ვთქვათ სტრატეგია, თუ ტაქტიკა, ხო? სტატუსის მიღებამდე. იმიტომ რომ მართლა არ ვიყავით დარწმუნებული ბოლო წუთამდე, როგორი გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული. მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი წვლილი ამ გადაწყვეტილებაში შეიტანა მარტის მოვლენებმა. და იმანაც, რომ საქართველო ამდენი ხანი მართლა, ხო, დამოუკიდებლობის აღდგენიდან რეალურად ჩვენ დღემდე, ასე ვთქვათ, ჯიუტად მიყვებით ამ ევროპულ და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსს, არ გადაგვიხვევია ამდენი წელი, ამდენი ხანი, ასე ვთქვათ, თავდადებით და ძალიან დიდი ფასიც გადავიხადეთ ამაში. უკრაინის ნაირი არ ერთმა დაგვიფაროს, მაგრამ ძალიან დიდი ფასი გადავიხადეთ, ხო? და არასოდეს არც ერთ მომენტში ქართულ ხალხს არ გაჩენია იმის სურვილი, რომ ეს იმის აღქმა, რომ ეს ამათ არ ღირს. და მარტში ეს კიდევ ერთხელ დაადასტურეს და ეს გადაწყვეტილება ევროკავშირის სწორედ ამის გამო ხმაურებაა და არის, ასე ვთქვათ, გზავნილი ხალხის მიმართ და ესეც თქვეს, ხო? რომ ვაღიარებთ და ვაადასტურებთ ქართული ხალხის ტოლვას და მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ ასევე გაითვალისწინოს და შეასრულოს ის, რაც შესასრულებელია. ამას ასე უყურებდნენ აქამდე. ხელისუფლების მიდგომაც გასაგები იყო, იმიტომ რომ არ იცოდნენ როგორ იქნება, ამიტომ ერთის მხრივ მიდიოდა, ასე ვთქვათ, შემზადება მოსახლეობის, საზოგადოების, რომ თუ ვერ მივიღეთ სტატუსი, ისინი ცუდები არიან. ხო, მანამდე ხო ესე დააბრალეს არა, ხან ევროკავშირის ელჩს დააბრალეს, ხან რაც პრეზიდენტს, ყველას რომ მისცეს შეიძლება, რომ ყველა საქმე გაუფუჭა საქართველოს გარეთ. და თუ არ გამოვა, ხო, და მეორე ფრონტი, ეს ძალიან სერიოზული თემაა. ეს არ არის ღარიბაშვილის და კობახიძეს, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური მგნება, ამას მათი მეგობარი ორბანიც იყენებს და ბევრი სხვაც. ეს თემა ოპოზიციაზე გადაბრალება იმის, რომ საქართველოს უნდა მეორე ფრონტის გახსნა, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეს მუშაობდა გარკვეულწილად. და იყო შემზადება იმის, რომ ნუ თუ არ გამოვიდა, რა გვინდა, ხო? ხო, იყო ამაზეც საუბარი და ეს არის მათი ცუდი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვერ გაიგეს რა ხდება. თუ გამოვიდა და ნუ ხო კარგი და მაშინ გავალთ და ვიზე იმებთ. ამიტომ მუშაობს ეს ორივე მხრიდან აბსოლუტურად გასაგები ტაქტიკა. 24 წლამდე ეს მათ გაყვებათ თუ არა, არ ვიცით, იმიტომ რომ 24 წლამდე კიდევ ბევრი რამ იქნება გასაკეთებელი, კიდევ ბევრი რამ შეიძლება შეიცვალოს. აგერ ძალიან მნიშვნელოვანი ომია და რეალურად მსოფლიოს დღის წესრიგი დამოკიდებულია იმაზე, რა მოხდება
ამოხდება უკრაინაში. Da, Orbani როგორ გააგრძელებს, როგორ წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ Orbani ისევ იმუქრება, რომ მე ჩემს უფლებებს აუცილებლად ამაზე ვილაპარაკებ და რაც თეორია აღმოჩნდა, რომ ქართული ოცნების ერთადერთმა მხარდამჭერმა ევროკავშირში ჩვენ კანდიდატის სტატუსის მიღებას ხარი არ დაუჭირა. Ის დარბაზიდან გავიდა და ყავდალია თუ ცივი წყალი არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ის იმ მომენტში იქ არ იმყოფებოდა. Ხო, ის რომ საქართველოს მთავარი მეგობარი არის ევროკავშირის მთავარი მტერი შიგნიდან, არის ძალიან პრობლემური. Რა თქმა უნდა, ეს არ მოგვახმარება ევროინტეგრაციის გზაზე. Ორბანი ხშირად ახასიათებენ როგორც პუტინის ტროას ცხენს ენაში. Ევროკავშირში, ალბათ, იმიტომ რომ ესეც იქცევა, ანუ მიზანმიმართულად ცდილობს უკრაინის ძირითადი აქცენტი ახლა მას უკრაინაზე აქვს, უკრაინის დაბლოკვას, იმიტომ რომ ძალიან კარგად ესმის მას, ისევე როგორც პრეზიდენტ პუტინს, რომ უკრაინის თუნდაც ომში აი ასეთი მძიმე პირობებისთან როგორ დამთავრდება, არ ვიცით, მაგრამ უკრაინის გადარჩენა როგორც დემოკრატიული სახელმწიფოს და მისი გაერთიანება ევროკავშირში უკვე დიდი გამარჯვება უკრაინისთვის და დიდი მარცხი პუტინისთვის, იმიტომ რომ გაფართოება რეალურად მოხსნილი იყო დღის წესრიგიდან და ადგა და დააბრუნა. რაც არ შედიოდა მის გეგმებში, ამიტომ აი სწორედ ტროეს ცხენებით, როგორც არის ბატონი ორბანი, ცდილობს აი ზიანის რეალურად, რაც თავისთვის თავისი გადმოსახედიდან, რუსეთის გადმოსახედიდან მიყენებული ზიანის ნიველირებას მაქსიმალურად. ორბანი გაიძახის, რომ მას აღელვებს უნგრეული ეროვნული უმცირესობა უკრაინაში, რომელიც რეალურად არსებობს, ავტოქტონური უმცირესობა, შექმნილი ტრიანონის, ასე ვთქვათ, ხელშეკრულების შემდეგ, როდესაც უნგრეთი იყო დიდი სახელმწიფო და დაიშალა. მაგრამ ძალიან საინტერესო ის არის, რომ ასეთი უმცირესობები ყველა მეზობელ ქვეყანაშია თითქმის უნგრეთის, მათ შორის სლოვაკეთში, სერბეთში, რუმინეთში, ყველგან, ყველა ამ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებას ფიდესი, ეს პარტია, უჭერდა მხარს. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, და მთელი ამის, ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ურთიერთობები დაძაბული ჰქონდათ ამ თემებზე, ევროკავშირში გაწევრიანებას მხარს უჭერდნენ, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ამ სწორედ დიდი უნგრული ნაციის გაერთიანება ევროკავშირში და რატომღაც მხოლოდ უკრაინაზე გაიჭედა ეგ თემა. თანაც უკრაინამ ბევრი დამატებითი რეკომენდაცია ამ თვალსაზრისით ბოლო პერიოდში კიდევ შეასრულა და ორბანს კიდევ მოუსპო არგუმენტები. ამ მიმართულებით არსებობს საერთაშორისო სტანდარტები და იქ არ არის პირობები გამოგონება, ხო, ველოსიპედის გამოგონება საჭირო არ არის, არის საერთაშორისო სტანდარტები, რომელსაც უკრაინა რეალურად აკმაყოფილებს. დიახ, დავიდე, დაგემშვიდობებოდეთ, ვინაიდან გახარიას პარტიის წევრი ხართ, მაინც უნდა კითხოთ ალბათ, ახლა ვლაპარაკობდით პოლიტიკურ რევანშზე და იმ პრობლემებზე, რომელიც ხელისუფლების ცვლას ახლავს ხოლმე. თან თქვენი პარტია ითხოვს მიხეილ სააკაშვილის გადაყვანას ციხეში და მე ვიცი, რომ თქვენ საზღვარგარეთ იყავით და ხა დაბრუნდით, მაგრამ მაინც უნდა კითხოთ ამ შემთხვევაში გადამწყვეტი რა უნდა იყოს, რას ფიქრობს ცალკეული პოლიტიკოსი, პოლიტიკური პარტია თუ ექიმების შეფასებები. Da, რა მარტო პოლიტიკური თემა. Რა თქმა უნდა, ექიმების შეფასება უნდა იყოს გადამწყვეტი მისი ჯანმრთელობა და საერთოდ მე ვთვლი, რომ ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური თემა და უნდა იყოს ჰუმანიტარული თემა, ადამიანის ჯანმრთელობა. ხა მე როგორც აღვიქვამ ამ განცხადებას, აქ საუბარია იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილს რეალურად ქართული ოცნება ძალიან კარგად იყენებს, იყენებს როგორც საფრთხობელად. Და ცდილობს აი იმ სულ ასულდგმულებს რეალურად როგორც პოლიტიკურ ლიდერს და აი იმ შიშით, რომ სააკაშვილი დაბრუნდება და აქ ომს დაიწყებს, იგებს უკვე მერამდენე არჩევნებს და გამოსდის. Da, ამას აგრძელებს. Da, ციხეში თუ იქნება, ეს უფრო მეტი ვიქტიმიზაცია არ იქნება მისი მაშინ? ციხეში გადაყვანა ჩემი აზრით არის თავიდან ბოლომდე ექიმების გადასაწყვეტი. რეალურად სად იქნება? Არა, იქაც გამოიყენებს მიხეილ სააკაშვილს ენდობით. Არა, პრობლემაა ამ სასამართლოს, რა თქმა უნდა არის და ზოგადად იმის ეხა მე არ ვიცი ნამდვილად რა დეტალები მისი საქმის, არ ვიცი და ამას კონკრეტულად ვერ გავაკეთებ კომენტარს, მაგრამ თავად იმის შიში, რომ შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ცვლილებასთან მოყვეს რევანში, ეს რა თქმა უნდა თავისთავად ძალიან პრობლემურია. კი ბატონო,
თუმცა ალბათ ის რომ ის პოლიტიკური პატიმარია, რომელზეც ლაპარაკობენ არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ევროსაბჭოს რეზოლუციებშიც კი წერია, რომ მიხაილ სააკაშვილი არის პუტინის პატიმარი ამ ქვეყანაში, მე მგონი ეს სადავო აღარ არის. Didi madloba, რომ იყავით ჩვენთან ერთად. Ახლა გადაცემაში რეკლამის დროა. Რეკლამის შემდეგ კი ჩვენი სტუმარი იქნება ლაზარ გრიგორიადისის დედა, ლაზარე, რომელიც გახდა ევროპული და ანტირუსული აქციების სიმბოლო, რომელსაც ხელისუფლება დემონსტრაციულად სჯის. რა ხდება მის საქმეზე, როგორ წარმოუდგენია ლაზარეს დედა სამსაქმის გაგრძელება, სულ ცოტა ხანში, რამდენიმე წუთში ის ჩვენი სტუმარი იქნება. Თამთა კალანდაძეს უმასპინძლებთ პირდაპირ ეთერში.